უდაბნოში აქლემი და ვირი სასტიკი პატრონის ხელში შიმშილითა და წყურვილით იტანჯებოდნენ. დავიღალე მონური შრომით. საჭმელიც არ გვაქვს, არც წყალი. სიცხემ კი ტყავი გამაძრო. ალბათ ჩვენი ბედიც ეს არის, რომ მეპატრონეს ვემსახუროთ. შეეცადე ფიქრებს არ ახვე. სანამ არავინ გვიყურებს, ერთად გავიპაროთ. უდაბნოს იქეთ დიდი ტყეა. საძოვარიც გვექნება, ჩრდილიც და მდინარეც. ასეც მოიქცნენ. დრო იხელთეს და გაიპარნენ. ცოტა იარეს თუ ბევრი იარეს, ოაზისს მიაღწიეს. გალახდნენ და ჩავარდნილი ფერდები ამოივსეს. რილმა წყალმა, ჩრდილმა და ოაზისის სილამაზემ ვირს ძველი წუხილი გადაავიწყა. კარგი იყო ჭამა, მაგრამ ეხლა სიმღერა მომინდა. ნუ ძმაო, გარ გახსოვს რა ჭირში ვიყავით? ვაი თუ ახლომახლო ადამიანები იყვნენ და უარეს დღეში ჩაგვყარონ. ვირმა აქლემს ყური არ ათხოვა. აქლემი მართალი აღმოჩნდა. ჯიუტი ვირის ყროყინი ადამიანებმა გაიგონეს. მოეწონათ მოსუქებული პირუტყვი და თავისთან წაიყვანეს. ვირმა ტვირთი ვეღარ ზიდა და მისი ძმობილის სათრევი გახდა. ძმაო, მინდა სამაია ვიცეკვო. რაღა აქ მოგინდა სამაიას ცეკვა? იმისთანა სიმღერას, ამისთანა ადგილას ცეკვა მოუხდება. აქლემს მოთმინების ფიალა აევსო. ვირი ლაფში ჩააგდო და გზა გააგრძელა.